მაგრამ კი ვცადე სამუშაოს ხრივ დაწყება, მაგრამ ყველამ ვარი მითხრეს იმის გამო, რომ ნუ ხელებს რო შემოხედეს, როგორ უნდა იმუშაო, მაგი მითხრეს. რო დავიწყე ჩემი საქმიანობა, ფაქტურად ძალიან რისკს აკეთებ და მითხრეს, რომ ამხელა თანხა არ უნდა ჩადო ამ საქმიანობაშიო, რომ არიციო რანაირად უნდა გააკეთო და მე ყველაფერი გათვალე, იმიტომ რომ ვიცოდი რა ნაბიჯი უნდა გამეკეთებია და მაგითო გადავწყვეტე ჩემ თავსში, რომ ეს ნაბიჯი უნდა გადამედგა და გამეკეთებია საქმე. აქირა ველოსიპედებს და ერთადერთი შემოსავალი საჩემი. ჩემთვის არის ეს დიდი წარმატება, რომ დავიწყე ფაქტურად ასეთი ბიზნესი. რო მოდიან ჩემთან, ჯერ უკვირან საერთოდ რო არიციან, ახლა ვინ ვარ, როგორი ვარ, გაკვირებით კი მიყურებენ, მაგრამ როგორც ასე ჩვეულებრივად ითქვამენ ამ ყველაფერს და რა ვიცი, როგორც ჩვეულებრივ ადამიანი ესე გრძნობ მერე. ბავშვებში უფრო არის ძალიან ყურადღებიანი, იმიტომ რომ აი რო ხედავს ბავშვი და უშვათ მე ხო, აუ ჩდება კითხვა, რატო აქვს ასეთი ხელები დედა, დედა მის ყოველთვის ამ მამას უნება, რომ რატო აქვს ასეთი ხელები და ყოველთვის სწორი უწევა ხოლმე დედაშვილს. ადამიანები მე მგონი ძალიან კეთილები, მაგრამ სხვათაშორის ძალიან ბოროტები დარჩენ. იმიტომ რომ ყველა ადამიანთან შეხება მაქვს და რო აქცირებ რაღაცა, ძალიან ადრესიულები არიან სხვათაშორის. იყო ერთი ადამიანი, რომელიც გამოიარა და შენ აგანია რომ დამუშაობდე, შენ ასეთი რო ხარო, შენ უნდა იყოს სახლში. ძალიან გამაგზიანებელი იყო. მე ასეთი ადამიანი მე პირველად შემხვდა იმენა ბულვარში. რო ასეთი დავიბადე, ჩემთვის დიდი ისეთი დარტყმა რა, როგორც ასეთი მე ყველაფერს ჩემი თვაკეთებ და ჩემთვის ნუ შეხედულობით ახლა რო ვიტყვი, არა მაქვს ხელი და ფორმალურად, თორა დანარჩენს ყველაფერს ვაკეთებ, ჩემი ჭამ, ჩემი თვიცვამ დახმარება მე ფაქტურად არ მჭირდებ. ოცნებები მქონდა სხვათაშორის, ბავშვობიდან ოცნებობდი მანქანას, რა თქმა უნდა ველოსიპედებსაც, კარგი ველოსიპედებსაც ოცნებობდი, იმიტომ რომ ველოსიპედის მოყვარული ვიყავ თავიდანვე პატარაობიდან. რომ მინდა დავუშვათ, დავანახო ყველას, რომ შემიძლია და რომ არ მაძლებენ იმის მოკლებას, რომ გავაკეთო და ავიღო მართვის მოწმობა. აი მაგაზია ყველა, ნუ ერთადერთი პრობლემა, რომ არ მაძლებენ მართვის მოწმობას. როგორ შეცვალონ ცხოვრება და მთავარია გამბედაობა ყოფნიდან ყველაფერს, რასაც რო გადაწყვიტავენ, იმაზე ნაბიჯი გააკეთონ და რასოდეს არ დაიხიონ უკან, გააკეთონ ერთი ნაბიჯი წინ.